პროფესორი, ეს ანეკდოტი კი არა, ამბავია, რომელიც ძალიან ახლოსაა იმ სინამდვილესთან, რაც 90-იან წლებში ტრიალებდა საქართველოში. Ну, ასე ვთქვათ, ანეკდოტად ხო დადის? Да, დადის თუ არა, არ ვიცი, მაგრამ ну, ყოველ შემთხვევაში ეღიმება ზოგიერთებს. Მოკლედ, ტოლვილები თბილისში უკვე შემოსული არიან. Машин დაიწყო პირველი კომერციული მაღაზიები და დიდი მაღაზიები და სუპერმარკეტების გახსნა და ერთ-ერთი ასეთი ულტოლვილი რომელიც უარაფროდ დარჩა ამ ქვეყანაზე მიადგა ესეთ ახალგახსნილ კომერციულ მაღაზიას. აჰა. დირექტორი მოითხოვა პირდაპირ და ასე გამარჯობა თემიანბავი და იქნება ამიყვანოთ რომ ეს სამუშაოდო და არ გამოვა ბატონო უკვე ყველა ადგილი შევსებული მაქოდა. Ჯო ერთი დღით ამიყვანეს შენ მე. პირობითად უხელფასოდ მამუშავე და მერე ნახე შენ რა კმაყოფილი დარჩები და ამიყვანე ხეწები და არ გამო ამიყვანე დარბის ეს კაცი დაძლევს უკანეს ბატონი 5-10 ზუკუ. ამიყვანე ბიჭო და ნუ кай ჯანდაბასო და მოდი ერთი ხვალდავ ნახოთ რისი გამკეთებელი ხარო. Მოდის დირექტორი მეორე დღეს და 5 უკვე ადგილზია. დახტა იქ. და უკვე ვიღაცა დაჭერილი ყავს და ელაპარაკებს ბიჭო. ახლა შენ სათევზაოდ რომ მიდიხარ და უნდა ითევზაო, შენ პატარა თევზებს ხომ არ დაიჯერ, დიდ თევზები უნდა დაიჯერო, აშკაცი კაცი ჩანხარ შენ და აი ძუას რო ეძახიან, ლესკას რო ეძახიან, მე გაწყვეტა იცის და მეორე ლესკას რო აიღო ხომ კარგი იქნება ნამდვილად. მე რე ხوارცამ, ხანდახან ესეც წდება კაცო ეს ანკესი და რო არ გადაიე მეორე წაიღე ბიჭო შენ. ხო, აღიდე. ბიჭო ახლა თევზზე რა მიდის კარგად ხომ იცი შენ დაიჭირე ერთი თევზი დაიჭირე მეორე თევზი ხო საქმეშია უკვე ხო ნუ რა თქმა უნდა რას უზამან თევზებს და ტაფა უნდა იყიდო შენ ბიჭო ტაფა და იგი ქვაბების კომპლექტი მაგ კიდე და მე ზაიგალკი ხوار მოუკიდე მაგერ პრიმუსია და მე შევკიდე აგა რამიდის თევზი არ იცი შენ? პივამიდის გადასარევად. ხო და არაყიც თუ მიაყოლე ხომ კარგი და დახატავ სამთავს, მე დამლოცავ შენ მე. მე მარტო ხო არ დალევა ამას, ვიღაცა ჩაივლის, ჩამოივლის, დაგლოცავს და მიუჭახუნე ვარემ და აგერ ჭიქების კომპლექტი. აგედინა. გაყიდა ფახასია. თევზაობ და თევზაობ არიშლი შენსა შემოღაღამ და სად მიდიღარაც. აგერმა კლას პალასკა გასული ძეიფა და დაძაბა. მერე სიბენელეში ხوار იბორიან აგერამა კიდე ფანარია ვიუს იძახის თან რადიოცა აგზე თანარიცა გილი გაგვიზეს ყველაფერი და აი ეს ამბა გათენდა მეორე დღე. ახლა ტვირს ასუჯი მანქანა იყიდე მეტი არ გეუნები გას. აგერმა მოტოციკლეტი თავისი კალიას კიდა აბა ჩაგილაგებს ყველა და წადი ახლა შე. მაიც სასად მიდიხარ გაზო. თქვენ გადმოვარდე თავის რაღაცა მოხდეს და კასკა და კასკა საღედინა და გაუშვა. დირექტორი უყურებს გაგიჟებს. შენ ვინ ყოფილხარ როკაცო? ვინ ყოფილხარო შენ? რა დავითო? ბიჭი კაცი შემოვიდაო ანკეს საყილადო და ამდენი რაღაცა რო გაატანო. ანკესზე არ შემოსულა მაგი. აბარაზე შემოვიდაო. მოვიდაო და ჩამჭურჭულავ ტამპაქსი არა გაქვთო? რადგინა ბიჭო შენ ტამპაქსი ცოლსოთიური აქვს? მერე 5 დღე რა უნდა აკეთო ბიჭო შენ? აა შენ ანკეს წადი და ითევზაო.